თავის უფლებებს და მშვიდობა გვაქვს, ეს გვინდა რომ შევინარჩუნოთ. ევროპაც გვინდა კაცო, როგორ არ მინდა. აი, ფოტოქსმენია, რომ ბოლოდეჩი ევროპაში აღწევდა რომ შეჩერებული არის ინტეგრაციის პროცესი ის კაცო. მე რა იქ, იმიტომ რომ ანტი ძალამუშაობს და იმიტომ თორე შეჩერებული რატო უნდა იყოს საქართველოს კაი პარტნიორი ვის ეყოლება? რა ვიცი, ყველაფერი შეიცვალა ციხეებში და ცალფასებით შეიცვალა ხალხის მიმართ. კი, სკოლას, ფეროს საჯარო სკოლაში. ახლა მაინდას ფიქრობთ ევროპაზე განთავისუფლების. თავისთავად ევროპისკენ უნდა წავიდეთ და მივდივართ. აი, კონფერენციის ნამესმენი და პროცესის განმავლობაში შემოგვიწევა შეჭერდო პროცესს. არავით არის რუსული კანონი, ეგ სიტყვით არის. არავის. ეხობით არასამთავრობო ორგანიზაციების და მედიების აგენტურების გამოცხადებას პროცესს. არა, მე აი რასაც დღესდღეობით უყურებ ის მომწონს და ის არის მე რაც ჩემი რწმენა მაქვს რა. ადიგენიდან. დრონი რომ ისევას დაესწრო. კი, აბა მაგის გულისთვის ჩამოვედით. საიდან შეიძლება დავასწროო შესაძლოა. ეს სამსახურშია და აქეთ. მოგწონს რომ აქ ვართ მაგის გულისთვის. აი რა გახსენებათ ჩვენს მომის კადეჩა, ვიდეოში რაც გაკეთდა. ძალიან ბევრი რამე გაგვიკეთა, ძალიან ბევრი кай გვახსოვს. რას ფიქრობთ აი ევროპაში ინტეგრაციაზე? სულ თუ არა. ეგენი პირადია უკვე, ეგ ჩვენი პირადებია იგი. მე მასწავლებელი ვარ, კი, და დასაქმებული ვარ და ზოგადად ჩემი ოჯახის წევრებიც არიან. ახლა ბორჯომში უამრავ სასტუმროებია, კი ბატონო, და ნუ ყველგან რაღაცა ჭირდებათ, კი. და ინტეგრაციაზე რას? ხო, ევროინტეგრაცია ძალიან კარგი საქმეა, მაგრამ არამჯერა რომ აი რაღაცა ვიღაცა აფერხებს, ვიღაცას უფრო ძალიან უნდა. მე მგონი ყველას ძალიან გვინდა და ევროკავშირი მოთქვა რომ შეფერხებულია რუსული კანონის გამო, შეჩერებულია პროცესი. ხო, იცით რა. მე არაფერს არ ვფიქრობ ახლა ჩემზე ნამდვილად არა დამოკიდებული, მაგრამ მე რაღაც არ მჯერა ეგე რომ აი რაღაცა უნდა აი რასაც გვეტყვიან თუ ფეხის წვერებზე არ გავივლით არი კარ მიგვიღებენ ევროპაში. ევროპაში უნდა მიგიღონ ისე როგორებიც ვართ. ხო, ძალიან დადებითი და უარყოფითი მხარეები და ხო, ნუ ახლა რუსული კანონი არ ამგონია რომ რუსული კანონია. არ ვიცი. ხა მე პირადად მაგალითად ეს რუსული კანონი შეთანხმებით არ მიხება რომ არიკა, ვაიმე რუსული არ ამგონია რომ რუსულია ეს კანონი. თუ კი რაღაცებს ისეთი არის რომ იყოს გამჭვირვალობა რა არ. ამერად ფიქრობთ რომ აი მაგალითად ადგილობრივი რომელიც ადგილობრივი პროგრამაზე ადგილობრივი ადამიანის პროგრამაზე მუშაობს აგენტურა ერთის. ხო არა, რა თქმა უნდა, არ ვიცი. იცით რა, მე ვცდილობ რომ რაღაცნაირად პოლიტიკიდან ცოტა შევარშავო. არა ვარ დიდად პოლიტიკაში ჩართული და ხო, არა, კი ბატონო, მაგრამ ეს სულაც არ არის ისა რომ რაღაცა ისე აქტიური ვარ, რომ ახლა მე ზუსტად ვიცი რომ აი ეს აგენტია, ის არ არის აგენტი, ნამდვილად არ ვიცი ეგა. მოლოდინები მაქვს, რომ მე მჯერა რომ შეხათაშორის 51 აი მარჯობს ისე ისე. და რაც გვინდა მშვიდობა, სტაბილურობა. აი ბოლო პერიოდში რა გახსენებთ ესეთი მნიშვნელოვანი რაც ვთქვათ ეს მუნიციპალიტეტში ეს ხალხში ხო, შეხათაშორის ძალიან სერიოზული აი მშენებლობები მიდის. აი ხა ჩვენთან მაგალითად კულტურის საკეთებენ, სკოლაც არის ჩვენი ჩასმული გასაკეთებლად. თავიც აი გზები ხიდები წყალი.